ხმარება. საქართველოს ლატარის კომპანიას კიდევ ერთი გამარჯვებული ჰყავს. ზუგდიდში მცხოვრებმა ბაჩანა ჯაკონიამ მესამე საპრიზო კატეგორიაში 140,308 ლარი მოიგო. გამარჯვებულს კომპანიის წარმომადგენლები ზუგდიდში ესწუმნენ და მიულოცეს. ჯეკპოტი ჯერ არ გათამაშებულა და მისი რაოდენობა 1,403,377 ლარს შეადგენს. შემდეგი გათამაშება 9 აპრილის ნაცვლად 8 აპრილს ჩატარდება. გამარჯვება. ეს ბილეთი შეიძინა ბებია ჩემმა. ეს ბილეთი მომიტანა, რა ვიცი, მე გავატანე უფრო სწორედ ციფრები, რომელიც უნდა მოიტანა და დაიკარგა თურმე და თვითონ ამოაგდო კომპიუტერით რა, ხო და ეს ბილეთი მომიტანა, 5 ბილეთი მქონდა და რა მოვიგე. ეს გახლავთ მაქსიმალური თანხა მესამე საპრიზო კატეგორიაში ლოტოს ისტორიაში. ეს არის ნათელი შედეგი ჩვენი მომხმარებლის მიერ გამოხატული მაღალი ნდობისა და აქტიურობისა. კვირაში გათამაშება ჩატარდება 9 აპრილის ნაცვლად ხვალ 8 აპრილს. ყველას უსურვებ მოგებას.